დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი თვითმმართველობა სტიქიის შედეგად დაზარალებულ 4 ოჯახს სოფელ ჯანდარაში, თამარიში, წერეთელში გადასახური თუნუქის ფურცლით დაეხმარა. როგორც ჩვენთან საუბრისას ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, 4 ოჯახისთვის 400 ლარი 7200 ლარის ღირებულების თუნუქის ფურცელი შეიძინეს. ზარალი დანარჩენ ოჯახებს მომდევნო დღეებში აუნაზღაურდებათ. სტიქიამ 20 ივნის მარნეულსა და რამდენიმე სოფელს დიდი ოდენობით ზარალი მიაყენა. ამ ეტაპზე წინასწარი დათვლით დაზარალებულია დაახლოებით 400 ოჯახი. კომისია მუშაობას ამდრომდე აგრძელებს. Stikia საღამოს საათებში მოხდა შენობაში 7 კაცი ვიყავით. უეცრად ამოვარდნილმა ქარმა სახურავი სულ გადახადა სახლს. ზარალის ანაზღაურებისთვის ჩვენ მივმართეთ ადგილობრივ თვითმმართველობას. მადლობას ვუხდი მათ დახმარებისთვის. გადავიხადა სახლის სახურავი და დიდი მადლობა მინდა რაიონის ხელმძღვანელობას უთრა გამგებელს ბატონ მერაბ თოფჩიშვილს, ჩვენი სოფლის დეპუტატს ამირან გიორგაძეს. Ჩვენი სოფლის გამგებელ შალო კუპრაშვილს და ყველას იმ ადმინისტრაციას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ საქმეში და ასე ოპერატიულად მართლაც რომ გაახარეთ ჩემი შვილები, ჩემი 4 ბავშვის გულები ამათქვა და მადლიერების სიტყვებიც არ მყოფნის. ეხლა ვხედავ, რაც შემოდის ჩემი შვილის ოჯახში. ღმერთმა გაგახაროთ ყველანი, იმხელა დახმარება უმუშევარი შვილისთვის. Რომელსაც სამი შვილი ყავს, შვილო და სახურავი შემეხუროს, მეტი არაფერი არ მინდა. მე დავბერდი შვილო, 67 წლის ქალი ვარ, არც ბავშვობაში მახსოვს არაფერი ასეთი თამარიში და არც აქ. Ну, ზარალი სტიქის შედეგად ძალიან დიდი არის, დაახლოებით 350 სახლია დაზარალებული. ჩვენ აღწერეთ უკვე კომისიამ იმუშავა, შედგება უქმები და უკვე ყისიერად დაიწყეთ დღევანდელი დღიდან დარიგება. ეხლა სოფელ წერეთელში ვიმყოფებით, ძალიან მთლიანი სახლი გადახადა სტიქიამ და მომღვაში გავაგრძელებთ პერვერ გავაგრძელებთ თამარიში. ვცდილობთ ყველანაირად უცებ სწრაფად აღმოუჩინოთ დახმარებას პირველ რიგში იმ ადამიანებს, ძალიან ძლიერ დაუზიანდათ საცხოვრებელი სახლის სახურავები, რომ მოსანოლილი შეიძლება ამინდის გაუარესების შემთხვევაში უფრო მეტი ზარალი არ მიიღოს ოჯახმა, რომელიც დაზარალა საკმაოდ ისედაც და მომავალ ეტაპზე ყველა ოჯახს შეძლებს დაგვარად საჩვენო ჩვენმა კომისიებმა ყველა ოჯახში იყვნენ შესრულები დაითვალეს ზარალი და იმის ამიხედ ყველას გაეწევა დახმარება. სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალისტებმა ლაგუნავერეს მიმდებარედ არსებულ ხორცპროდუქტებისა და ნახევარფაბრიკატების საწარმოდან სტიქიის შედეგად გაფუჭებული და დაზიანებული სურსათის გატანა დაიწყეს. მავნებლად მიჩნეული სურსათის ამოღება მას შემდეგ გახდა შესაძლებელი, რაც საწარმოში ამოტუნებითი ღონისძიებები დასრულდა. გაფუჭებული სურსათი თბილისის მყარი ნარჩენების პოლიგონზე განადგურდება სპეციალისტების ზედამხედველობითა და კანონმდებლობის სრული დაცვით. სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს თანამშრომლების მიერ ლაგუნავერეს მიმდებარე ტერიტორიებზე მოწყობილია სადენსინფექციო წერტილები. კერძოდ ჩვენ ახლა ვიმყოფებით საძეხვეში, სადაც მიმდინარეობს მიწით სამუშაოები, გამოდის როგორც ტალახი, ასევე უკვე ვადაგასული და შესაბამისად გაფუჭებული საძეხვეული და ვახდენთ სატრანსპორტო საშუალებების დეზინფიცირებას, ვინაიდან ამ ეტაპისთვის არანაირი საფრთხე არ არსებობს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პროფილაქტიკური ღონისძიებები ხორციელდება. სტიქურმა უბედურებმა გაგვანადგურა, დაგვაზიანა, მაგრამ ქალაქის სამსახურები, როგორც აქ სურსათის ეროვნული სააგენტო, დასუთავების სამსახური, ქალაქის მერია, ნუ ყველა მობილიზო, გოჩი დაგვიდგა, გვეხმარება, როგორც შეუძლია ყველას.